კუკუ. მე ვედი. რა გინდა, ქალბატონო, შენ? რა უნდა მინდოდეს ჩემო სიცოცხლე? რო გამეიღვიძე და არ გამაღვიძე, ისე რო წამობრძანდი. შენ რა გეგონა რა? დამოვიწყდებოდა მე შენი დაბადების დღე როა და რა გინდა? მე ახლა აქანე რო არ მოსულიყავი და სამსახურში არ შეგეშხამებია. და ჩემი დაბადების დღეს სახლში ვერ მევიდოდი, იქ ჩემაშხამებდი უფრო ლამაზად. კაი, ეგ ნუ იღრუნწკები, ერთი თუ კაცი ხარ. წამოდი გვერდით მოვიდეგი მომენატრე ჩემო სიცოცხლე. რა გინდა ადამიანო, რა გინდა? მოდი, ეგ რა მოდი, ქალო, მეიცა, ახლა აქანა მაგნაირები როგორ ჭენ სამსახურში ქალო. გაჩერდი ახლა მაგის დრო არის აქანა ახლა. რო შემომისწროს დირექტორმა, მაგას კი არ მაკმარებს, კაცო. კაი, ახლა. გაჩერდი, არაფერი არ მოგინდება. რა გინდა? სიურპრიზი მაქვს ჩემო სიყვარული. არა, ახლა რაღაცა უნდა გკითხო და ჩემ თავს გაფიცებ, იცოდი არ მომატყუო. მითხარი, რა გინდა, რა გატყუო, კაცო? ჩემამდე ქალი ხო არ გყოლია? არ მომატყუო ახლა. თუ არა გადევირებ, იცოდი და აქავე ჩამევიხშო თავს. რა კითხვა არის ახლა, ქალო, მაგი რა? მითხარ. რა კითხვა არის, ქალო, მაგი 53 წლის ვიყავი, რო გაგიცანი და დალომბარდებული კი არ მქონია ინსტრუმენტები, მე რაღაცა მექნებოდა ახლა, ხო თავისთავად. მე ასე ერთნაირები როგორ ხართ ყველა კაცები რა, ერთ გულება თქვენ არ იცით. გოჩაიაც ასე იყო. ვინ არის ქალო, გოჩაია? ჩემი პირველი ქმარია. შენ ქალო, რას მელაპარაკები? პირველ ქმარი თუ გყავდა, ახლა უნდა ვგებულობდე მაგას? არ უნდა გეთქვა ამდენ ხანს? კაი ახლა. ნუ ეჭვიანობ მასავით მამუკიასავით. მამუკია ვიღაც სიკვდილია, ქალო, რას მელაპარაკები შენ? კაი, გადაწმენდი ჩემო სიცოცხლე. ვინ არის მამუკია? ჩემი მეორე ქმარი. შენ ქალო, ნორმალური ორჯერ თუ იყავი გატყუებული, ახლა უნდა მეუბნებოდე მაგას შენ მე ვინ არ ქალო შენ? კაი, ახლა ორჯერ გადატყუარი შამამეტენ, ეხლა ახლა მიხსნი კაი, ახლა დაწყნარდი, ახლა გავხარ ზუსტად კოპიო ჯემალია ხარ. ჯემალია. ჯემალია, ვინ ჩემი ტრამპაცუმბაა, ქალო, ჯემალია, ვინ არის? კაი, ახლა, კაი, ნუ ჯაჯღანობ. მესამე ქმარზე თუ ასე გადაიყვანე, ხო დანარჩენს შენ ახლა მომისმინე, გადი ახლა შენ სახლში მიდი, მოვალ იქ და მომხედა. აი, ახლა. დავიწყო სიურპრიზი. გადი გეუბნები, სახლში მიდი. არ წავალ, მე იცადი ახლა. მე იცადი ახლა. მე იცადი ორი წუთი და აქ მალე მოვალ. რა ლამაზი დღეა, რა ლამაზი დღეა, იმიტომ რომ დღეს ამ ეტაპზე ჩემი ერთადერთის დაბადების დღეა. რა გინდა, ქალო, ახლა მითხარ, რა გინდა, გამაგები ახლა წეღან მომითხარა ნერვები და ახლა გინდა ვითომ ტორტით მომთაფლო და იმასა რა ქვია, ხო? კარგი არ გამოგივა მაგ ახლა შენ. კარგი ახლა, ეს ტორტი უბრალო ტორტი არ გეგონა. ჯადოსნურია. რას ქვია ჯადოსნური ტორტი, ერთი მაინტერესებს რა რა. რას ქვია ჯადოსნური? კიდეც რო იყო ჯადოსნური, რა გინდა? მოცადე, დამაცდი. ჯადოსნური რა არის და რაც პრობლემები გაქვს ჩემო სიყვარულო? ხო. რომ ჩააქრობ სანთელს, ყველა პრობლემა გაქრება. ეს მე კაი, არა, მასეთიც რო იყოს მართლა. ჩემ პრობლემებს ეს ტორტი არ უშველებს. ჩემსაც უნდა 200 კვერცხიანი, 400-იანი, დიდი ტორტი. ხო და მთავარი პრობლემა რაც გაქვს, ჩაიფიქრე და გაქრება. ოღონდ სული შეუბერე სანთლებს. კაი, ანუ მთავარი პრობლემა მაინც გაქრება. ორი, სამი. ხო. შენ ეს ყოფილა ბიჭო, ეს ყოფილა რატომ ყოფილა შენ გენაცვალე. უნდა გავყიდო ეს გაი სადაც დამჭირდება დაბადების დღე.